მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის დაიშლება ორი ტარო. ერთი 78 კარის ტარო და მეორე აი ეს ჩვენიერი. ოქროს ფერებში ჰოლოგრამული გაფორმებით აი ეს ტარო. Მოკლედ, ვისაუბრებთ ჩვენ ასე თემაზე დღეს. Რამდენად გიწყობთ ხელს ან გიშლით ხელს არსებული სიტუაცია, რომ იყოთ ბედნიერი. Როგორი გარემოცვა თქვენს ირგვლივ, როგორი ადამიანები ტრიალებენ თქვენს ირგვლივ, რამდენად კეთილგანწყობილები არიან ეს ადამიანები თქვენს მიმართ და საერთოდ მოდით შევეკითხოთ გავრცელებული შეკითხვები, რომელიც ძირითადად გაინტერესებთ თქვენ ჩემო კარგებო, ჩემი არხის გამომწერებო. Ჩემი არხის სტუმრებო, ტაროს მოყვარულებო. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება ეს ინფორმაცია ძალიან გეცნოთ. Ძალიან ახლოს იყოს თქვენთან და პირდაპირ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. Ნახოთ. Ნახოთ რა ინფორმაცია იქნება. Როგორ ხედავთ თქვენ? Აი ეხლა, როგორ ხედავთ? Ამ პერიოდში როგორ ხედავთ თქვენი პრობლემები, თქვენი სასიხარულო რაღაცეები? Ნახოთ რა ასპექტებში იმყოფებით, აბა, ნახოთ ერთი. Რა მდგომარეობაში იმყოფებით, რა სიტუაციაში იმყოფებით? Აჰა, აქ ჩანს სიტუაცია, რომ ფინანსური ფიქრებით ჩანს ფინანსების მიმართ, კარიერული და სამსახურის საქმეზე. დიახ, ძირითადად მონეტებზე გაქვთ ფიქრი, მონეტები. მონეტები აქაც და აქაც. Გინდათ ფინანსები, ძალიან გჭირდებათ ფული და გჭირდებათ და იქნება კიდევაც, მაგრამ ეხლა არ არის. ხო, რაღაცა პერიოდი გაივლის და გექნებათ. ეს არის სამყაროდან ტუზის მონეტები. Მოდით ვნახოთ აბა. Მოდით ვნახოთ ჯერ ეხლა რა ხდება თქვენთან. რა ხდება თქვენთან. Აქ ჩანს რვიანის თასები. Რაღაცა ქტოვებთ, რაღაცა გადის წარსულში. Ძველი ეს ფიქრები, ეს სევდა, ეს დეპრესია, ეს პრობლემებია თუ რაც არის, რაც ძიმე მარჯლაჟუნასავით გაწევთ გულზე, ხო? ეს ყველაფერი გადავა წარსულში. Და ნუ გაყვებით ძალიან გთხოვთ თქვენი ფიქრებით, აი ამ რაღაცა უარყოფით მოვლენებს, რომელმაც როიტყვან მოკლა თავისი თავი და გადავიდა წარსულში, ხო? გესმით? Ნუ იცხოვრებთ წარსულის მოვლენებით. Რაც მოხდა, რაც დასრულდა, ის გაუშვით წარსულში. Იყურეთ წინ, გადადგეთ ნავიჯები წინ. Რამდენთან ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ, ეს ხო კარგად გვახსოვს. Ვნახოთ შემდეგ რა ხდება, აბა. რა ხდება წლის ბოლომდე? ცოტა ხანი დარჩა. Ნახოთ როგორ ხედავთ თქვენ წლის ბოლომდე. Რვიანის კვერთხები. Თქვენ იცით, რომ წლის ბოლომდე რაღაცა ძალიან კარგი პერსპექტივა გამოჩნდება თქვენთვის. Იცით? Არ იცით? Აი ნახეთ, ძალიან კარგი პერსპექტივა ჩქარობს თქვენკენ. Თან ამას პლუს 4-იანის კვერთხები. Თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ, თქვენ სიხარულში გამოდიხართ. თქვენთან ერთად კიდევ ვიღაც ადამიანები ცხარობენ თქვენი სიხარულით. Აი, კეთილმოსურნე ადამიანებიც გამოჩნდნენ. Აბა ნახოთ წყალქვეშა დინებები აი ამ ბედნიერების ფონზე. ეს ხო გვახსოვს, რომ დიდი ბედნიერების ფონზე ყოველთვის გამოჩნდებიან ხოლმე მოშორნე ადამიანები ან რაღაცა ხელის შემშლელი ფაქტორები. Ნახოთ. წყალქვეშა დინებები, ნახოთ როგორ ხედავს ტარო ამ წყალქვეშა დინებებს, რა შეგიშლით ხელს თქვენ. Ეხლა გეტყვით მე თქვენ ერთ რაღაცას. თქვენ გახართ წარმატების წინ. თქვენს წინ არის წარმატება, ხალხო. სამიანის კვერთხები. გამოიყენეთ ეს შანსი. Ნუ ხართ უმოქმედოდ. აქ ჩანს კვერთხების რაინდი, რომელიც ფიქრობს, არის ოცნებებში, აქვს გეგმები, მაგრამ აქტივობა ნოლი. აქტივობა ნოლი, იმიტომ რომ რაღაცა სიტუაცია უშლის ხელს. Მოდით ვნახოთ სიტუაციის გამოსწორება. Თუ არის ამისი შანსი, ნახოთ სიტუაციის გამოსწორება, რომელიც დაგეხმარება წარმატებისკენ სვლაში.
Ar fi gamurit scolirom am urtier tobaș, au urtier tobagiera, da. Ragațăm taur de ba, didi transformații period gadi hart, nahet amovida coșchi, nahet ragațăm taur de ba. Es are simt kivneuli da sastrul, ginda tu, argindat mainz dam taur de ba. Imit omrom, nu esea, ese ghiceriat tkwen. Mim dinareu sajaro gashla, au celebeli arari hat, kwentan mimarteba și astrul de ses informație razat vambopho. Am dintat ce s-ar saciaro. Ase rom nu ga seriosul lept. Garantia s-ar vițilevi, da vervițilevi. Rom asrul de bag, ai lase. Ram din Adamian s-a caut ca muțerili esarhei. Mocret, a care transformații periodi, didi gansa stelis periodi, da amismere ucoeit treba gamo na teba. Monete psicert helși. Mengonit că nu tauresi sapicrali tres aris finansuri. Finansori, ასე ვთქვათ, ჭაობიდან ამოსვლა. Ფინანსური მარწუხებიდან განთავისუფლება. Ნახოთ, კი ბატონო. Ძალიან კარგი რაღაცები ამოდის, აი ნახეთ. Მონეტების დედოფალი ამოვიდა. Ნახოთ, შევეკითხოთ. Უახლოვეს თვეებში, როგორ ხედავთ თქვენ ფინანსურად? Ესე იგი, საუბრობთ ყოფით საკითხებზე, ხო? Ფინანსებზე, შემდეგ გადავალ პირად საკითხებზე, შემდეგ ჯანმრთელობაზე და სულ ბოლოს თქვენი ჩანაფიქრი. Რისი ასრულებაც გინდათ? Აი ნახეთ, დგება თქვენ ცხოვრებაში პერიოდი, რამდენადაც ცხოვრება არის ძალიან ისეთი დაღმავალი და აღმავალი გზები, ხო? დაღმავალი გზა გაიარეთ, ეხლა არის გარდამავალი პერიოდი და ეხლა გადიხართ აღმავალ გზას. Ვნახოთ აღმავალი გზა, რომელიც ძალიან საინტერესოა თქვენთვის. Აი ნახეთ. Იმდენი გაგიჩნდებათ თქვენ ფინანსური შესაძლებლობა, რომ საკუთარ თავს უფლებასაც კი მისცემთ, რომ ცოტა გაერთოთ. Წახვიდეთ სამოგზაუროთ, იყიდოთ ის ტანსაცმელი, რომელიც თქვენ გსურდათ აქამდე, ხო? Და ვერ ყიდულობდით. Და მოკლედ შეისრულოთ რაღაცა სურვილები. Ნახოთ კიდევ რა ხდება, აბა. Ნახეთ რა ხდება. Didi betmireba, didi betmirebis წინაში დადგებით თქვენ. Შეხედეთ, ამოვიდა მზე. Ყველაზე წარმატებული არგანი, ყველაზე ბედნიერი არგანი, რაც კი არსებობს საერთოდ ამ 78 არგანიან დასტაში. 78 კარტია, ხო? Აი, მზე არის ყველაზე პოზიტიური, ყველაზე წარმატებული, ყველაზე ბედნიერი არგანი. Თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება. Უახლოეს მომავალში. Titkos bonusebs gigzavnit samqaro. Imitoro rats tsarsulshi ginakhia, ginakhavt kho tsarsulshi is gulis tkivili, is gaqirveba aris tu rats aris. Titkos ai ekhla qualaferi ganeitraldeba da modis da modis ragatsa didi siketeebi. Es shegizlia daskrinot da sheinakhot. Ai ese nakhet, daskrinot da sheinakhet. Es rogoz ertkvari programa ise gamogadgebat. Შემდეგ ვნახოთ ახლა თქვენი პირადი საკითხები მომავლის მომავალში. Ну, ახლო თვეებში ვნახოთ. Მომავლის პროგნოზი, პირად საკითხებში ვნახოთ. Მომავლის პროგნოზი, პირადი საკითხები. Როგორ ხედავთ? Როგორ ხედავს ტარო უფროსად თქვენს პირად საკითხებს? Მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Არ არის აუცილებელი რომ თქვენთან მიმართებაში ახდეს, თუმცა არის დიდი შანსი. Თუმცა არის დიდი პერსპექტივა და დიდი შანსი რომ ახდეს თქვენთან მიმართებაში. Რაც შეეხება ოჯახურ თუ აი ასეთ ძალიან ძალიან კარგ ურთიერთობას უნდა გაუფრთხილდეთ, ეს როგორც გამაფრთხილებელი ისე მიიღეთ. Unda gaubtkhildet, imitoro ragatsa tsqalkhvesha dinebebia. Imdenat kargi urtiertoba chans, imdenat didi siqvaruli chans, rom მოშორნი ადამიანები როგორ ფიქრობთ გულგრილად გაატარებენ ამ თქვენს ბედნიერებას? Არა, მაგის იმედი არ ქონდეთ. Მოშორნი ადამიანის ენერგეტიკა ისე მოქმედებს როგორც შავი მაგია. Ასე რომ თქვენი ეს დიდი სიყვარული არ გაამშხამოთ, იცით? Აი რაღაცნაირად მოუფრთხილდით რა. Ნუ გაასაჯაროებთ მაინც და მაინც. Თუ ქუჩაში გაივლით ცოტა ისე გაიარეთ რომ აი არ მოხვდეთ თვალში, იმიტომ რომ თქვენ არ იცით ვინ როგორ თვალზე შეგხედავთ. Კიდევ და კიდევ გეუნებით. Მოშორნი ადამიანები არის როგორც ხაფანგი. Აი რაღაც ესე.
Hapangi romelic nadirobs ai aset bednier adamianebze. Dainahavs bednier adamianebs, tskvilebs, adamians da ugzavnis da ugzavnis masam magiur borot energiebs. Tan mitumetes ekhla tu tkveni natsnobi ikneba ekhla tkven khom aricit vis es siamoneba da vis ara tkveni es ertat qopna da es betinieri qopna kho. Amitom naklebi isaubret tkvens dit siqvarulze. Tkvens dit betinierebaze naklebi isaubret. Ak chans kidev sakurtkhevelits ar aris gamoritskhuli rom sakurtkhevelis sakitkhits dadges tkveni juris tsera. Magram ra vuqot am gamaptkhilebela kans kidev da kidev geunebit rom shuashia. Shuashi nakhet. Tkveni ertat qopna da sakurtkheveli aketken da am dros shuashi aris es gamaptkhilebeli arkani. Nakhet ai ese. Moklet gauptkhildit chemokargebo tkvens gznobebs imito ro ghtis madlia es namdvilat. Eseti kargi urtiertoba es aris namdvili ghtis madli. Vnakhot aris tu ara sashishrueba rom tkvens urtiertobas ну раме даемукрос даушват дашореба ану чхуби ану ну рагаца конфликти да аси шемек нахот нахот როგორ ხედავთ არის საშიშროება ჩემო კარგო არის საშიშროება და ამას თქვენს გრძნობთ ქალბატონო თქვენ თქვენი მისამართით ვამბობ ვინც მისმენთ ახლა მამაკაცების მისამართით არა ქალბატონების მისამართით ვამბობ თქვენც გძნობთ ამას რომ რაღაცა იმდენად დიდ სიყვარულში ხართ რომ თქვენ ხანდახან ფიქრობთ რომ ვაიმე არ დავკარგო ვაიმე ჩემგან არ წავიდეს რაღაცნაირად ხანდახან შიში გიტანთ ხოლმე და რაღაც ცუდი ფიქრები აი ნახეთ თქვენი ინტუიცია თქვენი ფიქრები ნამდვილად ეშმაკს არ ზინავს ეშმაკს არ ძინავს და ამ ურთიერთობის გაფრთხილებაზე მიგითითებთ ეს არკანი. ნახოთ, ნუ შეიძლება დაიძაბოს აქ ურთიერთობა, მაგრამ სერიოზულად არა. უბრალოდ ეს ადამიანი ცოტა არ იყოს თავისთავად ეკითხება რა ვქნა ამ ურთიერთობაში, დავრჩე თუ გავიდე. გესმით? რაღაცა მერყეობას დაიწყებს. აი, ნახეთ? როგორ მოქმედებს ეშმაკი და შურიანი ადამიანის ნეგატიური ენერგიები. დავრჩე თუ გავიდე, უჩნდება შეკითხვები საკუთარ თავთან ამ თქვენს პარტნიორს. ვნახოთ ის რას გადაწყვეტს საბოლოოდ, დარჩება თუ გავა. დარჩება რა თქმა უნდა, დარჩება და აქ მეორებს კიდევაც მეორე არკანი, აი ეს კვერთხების მეფე. დარჩება, ტუზის მონეტებია, დიდი სიხარულია, დიდი ბედნიერებაა. Da, გარდა ამისა, გარდა ამ ბედნიერებისა, რომ დარჩება ის თქვენთან და თქვენ ერთად იქნებთ, კიდევ რაღაცა სხვა ბედნიერება ჩანს, ფინანსური. ფინანსური კმაყოფილება, კარიერული წარმატება და კარიერული წინსვლა. Კარგით, ეს ძალიან კარგი პირადი საკითხები ამოვიდა ასეთნაირად. Მოდით ახლა ბოლო შეკითხვა, ბოლო არის ჯანმრთელობაზე დაგვრჩა და თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჯანმრთელობა ვნახოთ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა, როგორ ხედავთ თქვენ ახლო მომავალში. ყველა მიმართულებით, ყველა ასპექტი. ნახოთ, თქვენი ჯანმრთელობა აქ რა ხდება? აქ ხდება ღვთისშეწევნა. თუ თქვათ რამე პრობლემა გაქვთ ჯანმრთელობის, ხო? უნდა იცოდეთ, რომ ღვთისშეწევნა გაქვთ, სამყარო ახლოს დგას თქვენთან და გეხმარებათ ჯანმრთელობის თვალსაზრისით. ასე რომ მადლობა უთხარით სამყაროს ყველაფრისთვის, როგორ ხართ დღეს და ნახავთ თქვენ ხვალ უკეთესად იქნებით. ყველაფრისთვის მადლობა უთხარით სამყაროს. და ბოლო შეკითხვა. თქვენი ჩანაფიქრი როგორ ასრულდება? ნახოთ, როგორი პასუხი აქვს თქვენთვის ტაროს. თქვენი ჩანაფიქრი როგორ ასრულდება? კიდათ გითხრათ როგორ ასრულდება? აბა მოემზადეთ. თქვენი ჩანაფიქრის ასრულება აქ ჩანს ცხრიანის მონეტები. თქვენ და დიდი სიმდიდრე ჩანს, გესმით? დიდი ბარაკა, დიდი შემოსავალი, დიდი სიხარული, დიდი ყველაფერი მომეტებული, ყველაფერი მეტი. და ჩანხართ თქვენ გაძლიერებული. სიტუაციაზე და სიტუაციებზე თქვენ აკონტროლებთ იმ სიტუაციებს, რომელიც
რომელიც აქამდე წარმოუდგენელი იყო თქვენთვის, რომ გააკონტროლებდით, მაგრამ ეხლა ჩანხართით გაძლიერებული ყველა ასპექტში, სიყვარულში, ჯანმრთელობის მხრივ, შეყვარებულთან დაკავშირებით, ფინანსურად, მოკლედ ყველანაირად. მოკლედ, სამყარო არის თქვენთან ძალიან ახლოს, ღვთის მადლი მოდის თქვენზე და ეს ჩანს კიდევაც ამ ორ არკანზე. ხო გესმით? აი, ნახეთ, როგორი ცუდი წარსული ჰქონდათ და აი ეს ტრანსფორმაციის არკანმა, ტრანსფორმაცია, როგორ წმინდავს ამ ბიოველს, ენერგოინფორმაციულ ველს და შემოვიდა ნათელი, შემოვიდა წარმატება, შემოვიდა სხივი და აი ამ როგორც აი გვირაბის ბოლოს სინათლე რო გამოჩნდება, აი ამ სინათლის გზაზე გახართ თქვენ. აი ესე. აი ეს იყო საჯარო გაშლა. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ. გამოხატეთ თქვენი შეხედულება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ ეს ვიდეო. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ. გამოიწერეთ ტაროს არხი. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.